დღევანდელი ლექციის თემაა ფსიქოსომატური მედიცინა და მე ვთვლი რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს თემა, რადგანაც მე თვითონ ექიმი ვარ და დაამთავრე სამედიცინო ინსტიტუტი და ძირითადად მე ვისწავლე სხეულის მედიცინა. თუ როგორ მოქმედებს სხეული, რომ სხეული არის ის მანქანაა, რომელიც ფუჭდება. Mașina este azri, mișe sa hepro, scheule are organismi, soțhali, sulet gan scheule, mancaniz gan. Magram este ti materialisturi, hedua, adamianis, romisari, princip și macana, romelic, ibadeba, izdebada, mere, icvitebada, creba. Sinamdvileshi organizmis akhasiatebs nitierebata tsla, anu chveni sxeuli ganakhleba khteba sul. Da tu ragatsa nakli chteba namatqopoba es ganakhlebis protsessstan ari dakavshirebuli. Amitom ayas reaktsia ese tsalkhri materializmze iqo psikhosomaturi meditsina. Ekha jer gavmartav amas ra aris psikhosomaturi meditsina. Randerime განმარტება და მოგახსენებთ ამას. Ფსიქოსომატური მედიცინა წარმოადგენს ჯანმრთელობისა და დაავადებებისადმი კონცეპტუალურ მიდგომას, რომელიც ავადმყოფობას განიხილავს როგორც ბიოლოგიური, ფსიქოლოგიური, სოციალური ფაქტორების ურთიერთქმედების შედეგს და არა მარტო ბიოლოგიურის. Ამ მიდგომამ აღიარება ჰპოვა მედიცინის მრავალ დარგში. Თანამედროვე მედიცინის უმეტესი მოდელები დაავადებებს განიხილავს ფიზიკურ და მექანიკურ დონეზე და თვლის, რომ მათი მიზეზები ფიზიკო-ქიმიურ ფაქტორებითაა განპირობებული. ფსიქოსომატური მედიცინა არის მეცნიერულ-პრაქტიკული მიმდინარეობა მედიცინაში, რომელიც იკვლევს ფსიქოსოციალური ფაქტორების როლს ფიზიკური ანუ სომატური დაავადებების etiologiasa da patogeneshi kholo dagrovil informatsias da tsodnas iqenebs kurnalobisa da profilaktikis tvis igi ganikhileba rogorc dargi romelis eqnoma biopsikhosotsialur modelts da zogi amateb sulier plasats ak psikhosomaturi meditsina aris kurnalobis metodi da metsniereba psikhikuri da somaturi protsesebis urtiertkmedebis shesakhe igi akavshirebs adamians garemostan ასეთი მიდგომა იმყარება ფსიქიკის და სხეულის ერთიანობის ცნებას, ზოგიერთი თვლის, რომ ფსიქოსომატური მედიცინა არ არის სამედიცინო სპეციალობა, ხო? იგი თანამედროვე მეცნიერებაა, თუმცა არა ახალი კონცეფცია. გარკვეულწილად პრაქტიკული მედიცინა ყოველთვის იყო ფსიქოსომატური. პლატონი წერს რომ თავის არმიდებში, რომ ყველა ზე დიდი შეცდომა დაავადებული მკურნალობისას არის ის, რომ ექიმები იყოფიან სხეულის და სულის ექიმებად. რამდენადაც ერთი მეორის გარეშე არ არსებობს, ასეთი მკურნალობა არის ცალმხრივი. და არ აქვს ჰოლისტური, ჰოლისტური არ მთლიანად არ განიხილავს ადამიანს, არამედ უყურებს მის ერთ-ერთ ასპექტს, სხეულს. Body doctor. Ანუ ეს არ არის გამთლიანებული მიდგომა. საბერძნეთში იყო დაპირისპირება ჰიპოკრატეს და კნიდოსის სკოლას შორის. ჰიპოკრატეს სკოლა მიჩნეული იყო როგორც დინამიკური, ჰუმორალური და ფსიქოსომატური, ხოლო მეორეს კნიდოს ჰქონდა მექანიკური, ორგანული ორიენტაცია, რომ ორგანოზიანდება. საინტერესო ისტორია ჩვენ წელთავრიცხოვნ მესამე საუკუნის ალექსანდრიელი ექიმის გადმოცემული ისტორია. ექიმ ერაზრისტრატეს მოწეული იყო სირიის მეფესთან, რომლის შვილიც იყო ძიმე განუკურნებელი დაავადებით. Როცა ექიმი სინჯავდა პაციენტის პულს, ოთახში შემოვიდა მეფის მეორე ცოლი, მშვენიერი სტრატონიკა. ექიმი უმალვე ჩაწვდა პულსის ცვლილებების გამო დაავადების ფსიქოსომატურ მიზეზებს, რომელსაც საფუძვლად ედო პაციენტის უიმედო სიყვარული მამის მეორე ცოლისადმი. Ის რომ ფსიქიკა მოქმედებს სხეულზე და გავლენას ახდენს ფიზიკურ ჯანმრთელობაზე უხსოვარი დროიდან იყო ცნობილი, მაგრამ მე-19 საუკუნეში, როცა თანამედროვე მეცნიერული მედიცინის ჩამოყალიბება ხდებოდა, ეს კავშირი დაიკარგა.
Մեծիներების կետոտ մեդիցինის განვითარების ამ პერიოდში ძირითადად ყურადღება მახვილდებოდა სტრუქტურული ანომალიების შესწავლაზე. Ამგვარად მედიცინაში ყალიბდებოდა ცალმხრივი საბუნებისმეტყველო და ორგანოცენტრული მიდგომა, მხოლოდ მეოცე საუკუნე მივიდა იმ დასკვნამ, რომ დაავადებები დაკავშირებულია ფუნქციურ დარღვევებთან. Weissma და ინგლისმა ხაზი გაუსვეს იმას, რომ ფსიქოსომატიკა კი არა ამცირებს სხეულის მნიშვნელობას დაავადების განვითარებაში, არამედ მეტ ყურადღებას უთმობს ფსიქიკურ ფაქტორებს. Ექიმისთვის რთული აკონტროლოს ერთდროულად სხეულიც და ფსიქიკაც. Ვიწრო სპეციალიზაციის ეპოქაში ფსიქიკური და სომატური მოთხოვნები ნაწილობრივაა დაკმაყოფილებული. განსაკუთრებული ყურადღება ექცევა ან ფსიქიკურს, ან სომატურს. Ისე ვითარდება მედიცინა და ისეთი დიდი სპეციალიზაცია, რომ ხვალ ალბათ მარჯვენა თითის მარჯვენა ხელის ექიმი იქნება ცალკე და მარცხენა ხელის ცალკე. ფსიქოსომატიკის განვითარება შეუძლებელი იქნებოდა ფსიქოანალიზის წვლილის გათვალისწინების გარეშე. ფსიქოანალიზმა ადამიანის ცხოვრების ისტორიის, მისი წარსულის შესწავლის დახვეწილი ინტროსპექციაზე დაფუძნებული დიფერენცირებული მიდგომა შექმნა. აღმოჩენილი იყო ცნობიერი და არაცნობიერი სფერო, კონფლიქტები, ასაკობრივი კრიზები, რომლებიც სხვადასხვა შილობებს იწვევდა. ფსიქოანალიზის მიერ შემოტანული ცნებები, კერძოდ ლიბიდოს ცნება, აღიქმებოდა და განიხილებოდა განსხვავებული დაავადებების მიზეზად და ვრცელდებოდა ფსიქოსომატიკაზე. ამ სასიცოცხლო ენერგია, სასიყვარულო ენერგია შეიძლება გადაინაცვლოს სხეულის სხვადასხვა ორგანოზე. 1911 წელს ბრონქიალური ასთმის შემთხვევა აღიწერა როგორც სექსუალური ნევროზი, ხოლო ფედერნმა 1913 წელს ეს შეტევები განიხილა როგორც ლიბიდოს გადატანას სასუნთ გზებზე. შემდგომ წლებში დაიწყო ორგანული დაზიანების მქონე სხვა დაავადებების ფსიქოგენური წარმოშობის აღიარება. ფსიქოსომატიკის პიონერად ითვლება ვიქტორ ვაიცხეკერი, რომელიც გერმანელი ექიმი, რომელიც ურჩევდა ექიმებს სიმპტომის წარმოშობასთან დაკავშირებით დაესვათ შემდეგი კითხვა: რატომ ახლა და რატომ აქ? რას გულისხმობდა თუ რატომ განვითარდა ამა თუ იმ დაავადების სიმპტომი ახლა და არა 10 წლის წინ, არა 2 წლის წინ და რატომ ამ ორგანოში და არა სხვაში? ანუ აქ. ზოგიერთი დაავადების დროს ასთმა ირკვევა, რომ ამ დროს შინაგანსა და გარეგან კონფლიქტებს და დაავადების სიმპტომების წარმოშობას შორის კავშირი არსებობს. ამიტომ ამგვარი დაავადებები განხილული იქნა როგორც ფსიქოსომატური. როცა ფრანც ალექსანდერმა 1946 წელს აღწერა ფსიქოსომატური დაავადებები, ის უფრო შორს წავიდა, ის ხაზს უსვამდა ფსიქოსომატური დაავადების წარმოშობაში არა მარტო გაუცნობიერებელი კონფლიქტების მნიშვნელობას, მაგრამ აგრეთვე მიდრეკილებას და ამ მიდრეკილების შედეგად აღმოცენებული ინდივიდუალური სხეულებრივი სომატური დისპოზიციის არსებობას, ანუ მიდრეკილებას. სხვაჩვენებს ფრანც ალექსანდერი საქართველოში იყო ცნობილი ქართველი გამოჩენილი ფსიქოლოგის იოსებ ბჟალავას მოწვევი იყო და აქ გაჩერდა, მას სტუმრობდა 60-იან წლებში, თუ არ ვცდები. მე-17 საუკუნის სამი დიდი მოაზროვნე ეხებოდა სამშვინელის და სხეულის ურთიერთკავშირს, ანუ ფსიქიკის და სხეულის ურთიერთკავშირს. დეკარტე ქმნის თეორიას ფიზიკური სამყაროს შესახებ, რასაც ის ექსტენზიურს და ცნობიერებას და სამშვინელს კოგიციოს ეძახის. ანუ ფსიქიკა არ არის სამგანზომილებიან სივრცეში. ეს არის ის რეალობაა, მაგრამ მას არ აქვს სიგანე, სიგრძე და სიმავლე, ხო? ანუ სამგანზომილებიან სივრცეში არ არის, არის შიგნით. სად არ ვიცით და ეს ილუზიაა, რომ ზოგს გონია, რომ თავის ტვინი წარმოშობს, ესე იგი, ფსიქიკას ისე, როგორც ღვიძლი ნაღველს. დღეს უფრო ფიქრობენ, რომ ტვინი არის როგორც ტელევიზორი, რომელიც გადაცემებს იჭერს. ანუ რა თქმა უნდა, აი ვინც თვლის, რომ როგორ არ არის ტვინი ფსიქიკასთან დაკავშირებული, მაგრამ დავაზიანოთ ერთი უბანი და გაფუჭდება, ხო?
Magram telecamera celeba davazianot da gadatsema gapuchteva. Es ko arnishnavs imas ro gadatsema telequtshi mimdinareobs. Amitom tvini ichers psikikashi garkoul movlenebs da gadatsema saxtes. Gamtaria tvini da ara mizez. Es sakitkhi filosofiuria da vinc tvlis ro materialistur sapudzulebze dgas filosofiis. Amitom istvlis rom tvini aris gamomtsvevi mizezi psikikis tsarmoshobis. Ese ese ar ari metsnevat damtkitsebuli ar ari bevi neurofiziologi amas artvlis. Mitumetes dges laparakoben socialur tvinze. Tvins khmnis ase vtkvat urtiertoba. Dges aris miqebuli neuroplastiuroba tvinis is itsleba როგორც სხეულის ყველა ორგანო. Და სარკისებრი ნეირონები არსებობს, რომელიც ურთიერთობის, სხვებთან ურთიერთობის მატერიალურ სუბსტრატს წარმოადგენს. Ანუ დეკარტე თვლის, რომ ესე იგი ფსიქიკა არის შინაგანი სამყარო, ხოლო სომა, სხეული არის გარე სამყარო. Და ამით თითქოს გაორება მოხდა, სხიზისი მოხდა, დუალიზმი მოხდა. Სხვადასხვა სამყაროებს შორის. Სინამდვილეში ისინი ერთად არიან, სხვადასხვა არის, მაგრამ ერთად. Მეორე ფილოსოფოსი სპინოზა თავის ანთროპოლოგიაში ავითარებს საინტერესო თეზის, რომ ყველაფერი რაც ხდება სხეულში, ხდება სამშვენელშიც. Და თავისი შესაბამისი ქმედება ხდება. სამშვენელი წარმოადგენს სხვა არაფერს თუ არა სხეულის იდეას. Შემდეგია ლეიბნიცი ანაცვლებს ფსიქოფიზიკურ ზემოქმედების იდეას ახალი იდეით, წინასწარ არსებული ჰარმონიით, რომელშიც დამოუკიდებელ პროცესებს წარმოადგენს ფსიქიკა და სხეული. Საინტერესო აგრეთვე მოუცლის აზრი, თუ გრძნობები ვერ პოულობენ განტვირთვას ფიზიკურ ქმედებაში, მაშინ ისინი ზემოქმედებენ შინაგან ორგანოებზე, არღვევენ მათ ფუნქციებს. Da, დღეს ფსიქოთერაპევტები ამბობენ ამერიკელი both mind represses body expresses. Რასაც გონება თრგუნავს, ამას სხეული გამოხატავს. Ამერიკელი ფსიქიატრმა ყურადღება მიაქცია იმას, რომ ინგლისურ სელს პოეტს კოლრიჯს პირველად გამოიყენა კოლრიჯმა ტერმინი ფსიქოსომატიკა. Ის რაც განიდევნება ფსიქიკაში, ის სხეულში მიდის. Პირველ მსოფლიო ომის შემდეგ ჰაიდელბერის სკოლის წარმომადგენლები ლუდოლფ კრელი დიდ ყურადღებას უთმობდა ფიზიოლოგიაში ფსიქოფიზიოლოგიურ პროცესებს და დაავადების წარმოშობაში აფექტების მნიშვნელობას, კერძოდ სხეულზე მათ ზეგავლენას. კვლევის ობიექტად არა აბსტრაქტული პათოლოგია, არამედ ავადმყოფის პიროვნება იქცა. მისმა აზრებმა შემდგომში განვითარება პოვა ვიქტორ ვაიცხეკერის ფუნდამენტურ ნაშრომებში და ამგვარად პიროვნების ფაქტორმა მნიშვნელობა შეიძინა. გერმანიაში ფსიქოსომატიკის განვითარებას აგრეთვე ხელი შეუწყო ბერლინის სკოლის წარმომადგენელმა, იმ დროის ცნობილმა თერაპევტმა გუსტავ ბერგმანმა. ბერგმანმა ჩამოაყალიბა თეორია ფუნქციური პათოლოგიის შესახებ, მისმა დაკვირვებებამ შესაძლებელი გახადა ფუნქციური დარღვევების სტადიის შემოღება, რომელიც მისი აზრით წინ უსწრებს ორგანული დაზიანების წარმოქმნას. Ანუ ყველა დაავადება წინ უძღვის ფუნქციური დარღვევები. Ანუ ფუნქციური დარღვევა რა არის? ორგანო ჯანსაღია, მაგრამ არ ფუნქციონირებს სწორად. იბლოკება მისი ფუნქცია ფსიქიკიდან. როდესაც ეს პროცესი გრძელდება, მერე გადადის ის სტრუქტურულ ორგანულ ცვლილებებში. Კერძოდ, კუჭისწყლულის, კოლიტების, ჰიპერტონიის დროს ფუნქციური დარღვევები პათოგენური ჯაჭვის საწყის ეტაპს წარმოადგენს, რომელიც შემდგომში სტრუქტურულ ცვლილებებში და დაზიანებებში გადადის. Ანუ ფუნქციური აშლილობა წინ უსწრებს, როგორც ვთქვით, უკვე სტრუქტურულ ჩამოყალიბებას. ექიმმა გროდეკმა, რომელზეც დიდი ზეგავლენა იქონია ფროიდმა, გამოიყენა ტერმინი
Idi, este Freudist termen, ima și pironebis model și idi, este aratsnobiri spero. Im psihicuri spero s-a sat erat, romelic aformeb și un zganstevs. Atasra, cidmețel, si somaturi dau de bibis, psihoanaliticurim, curnalobiti, odakaveboli. Atasra, sozdaruacel, Germania și cneva jurnali, neuropatologii, romelic psihosomatur aspectevs, განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს. 30-იან წლებში ევროპიდან შეერთებულ შტატებში ბევრი ანალიტიკოსი გადადის საცხოვრებლად. ფელიქს დოიჩი 1927 წელს ისე უბრუნდება ფსიქოსომატიკის ცნებას და მის ძირითად კონცეფციას აყალიბებს, ხოლო 29 წლიდან შეერთებულ შტატებში გამოდის ჟურნალი ფსიქოსომატური მედიცინა, რომელიც დაარსებული 1924 წელს ამერიკული ფსიქოსომატური საზოგადოების მიერ. 1925 წელს ფლენდერმა აღწერა განსხვავებული პიროვნული პროფილების სხვადასხვა სომატური დაავადებების დროს. 1948 წელს გამოდის მისი წიგნი ფსიქოსომატური დაავადებების დიაგნოსტიკისა და მკურნალობის მიმოხილვა, რომელიც ამ სფეროში მომუშავე ექიმებისთვის სახელმძღვანელოს და ცნობარს წარმოადგენს. Მეორე მსოფლიო ომის შემდეგ სრული დანგრევის პირობებში ისევ გაჩნდა ეჭვი ყოლად აღიარებული, მიღებული ფასეულობების მიმართ და ეს შეეხო აგრეთვე საბუნებისმეტყველო და მატერიალისტურ შეხედულებებს დაავადების შესახებ. მედიცინაში სულ უფრო მწვავედ დადგა ადამიანის ბუნების შესახებ ახალი შეხედულებისა და ხედვის ჩამოყალიბების აუცილებლობის საკითხი. 1950 წელს გერმანიაში მოხდა ღირებულებების გადაფასება და მიჩელიხი ჰაიდელბერგში ხსნის პირველ ფსიქოსომატურ კლინიკას, რომელიც საუნივერსიტეტო ხდება. შემდგომ 10 წლეულებში იხსნება ფსიქოსომატური განყოფილებების სამედიცინო კლინიკებში, ჰამბურგში და 1954 წელს გამოდის პირველი ჟურნალი ფსიქოსომატური მედიცინა და ფსიქოანალიზი. ინგლისში ფსიქოსომატური მიმდინარეობა 50-იან წლებში ვითარდებდა, თუმცა ის მკაცრად ემპირიულად და წმინდა ექსპერიმენტულ ხასიათს ატარებს. 1956 წელს გამოდის ფსიქოსომატური კვლევის ჟურნალი. ინგლისში ხას უსვავენ ფსიქოსომატიკის სფეროში ემპირიული კვლევების, კერძოდ ოპერაციული და სტატისტიკურად სარწმუნო კვლევების მეთოდების მნიშვნელობას. კანადაში ექიმები ახდენენ პაციენტების შესწავლას ორსულობისა და მშობიარობის, ოპერაციების და ყველა ფსიქოსომატური დაავადებების დროს, კიბოს ჩათვლით. ლინდერმანის, ლიპოვსკის სახელებთან არის დაკავშირებული შეერთებულ შტატებში დიდ საავადმყოფოებში ფსიქოსომატური საკონსულტაციო განყოფილებების გახსნა. ეს არის გარკვეულწილად საავადმყოფო და ამბულატორია, რომელიც დაკომპლექტებული იყო ფსიქოდინამიკურად ორიენტირებული ფსიქოთერაპევტი ფსიქიატრებისგან და რომელიც საავადმყოფოს თითქმის ყველა სპეციალიზებულ განყოფილებაში იყო. ფსიქოსომატიკის განვითარების თანამედროვე ეტაპზე პათოგენეზის შესწავლისას ფსიქოსომატური მიმართულება მედიცინაში ეყრდნობა მულტიფაქტორულ მიდგომას და მის შესაბამის კვლევებს. დამიმუშავებულია განსხვავებული მიდგომები ჰიპერტონიის დაავადების, ინფარქტის, ბრონქიალური ასთმის დროს. მეცნიერების განვითარების პროცესში ფსიქოსომატური ასპექტების გადაფასება მუდამ უნდა ხდებოდეს. საქართველოში კი გოგი ქავთარაძეს ჰქონდა გახსნილი ფსიქოსომატური ასე ვთქვათ განყოფილება და მე მგონი ისწავლებოდა სამედიცინო ინსტიტუტში. ეს იყო მისი დამსახურება გოგი ქავთარაძის და სამწუხაროდ მე მგონი დღესაც არის თუ არ არის არც ვიცი. თუ ადრე ფსიქოსომატიკა ესმოდათ როგორც მეცნიერება ფსიქიკისა და სხეულის ურთიერთზემოქმედების შესახებ და ძირითადად იყენებდნენ ფროიდის კონვერსიის ცნებას. რა არის კონვერსია ფსიქოანალიზის მიხედვით? კონვერსია ეს არის, როდესაც ფსიქიკური კონფლიქტი ვლინდება სხეულის გზით. როდესაც მაგალითად ადამიანი ვერ გადაუწყვეტია რა ნაბიჯი გადადგას ცხოვრებაში, პრობლემის წინაშე დგას და ამას გაურბის, მას შეიძლება განუვითარდეს ისტერიული დამბლა, ვერ დადიოდეს. ან ადამიანი, რომელიც ვერ
ცენა ვერ მოინელა სხვისგან, მაგრამ აი ამ ფაქტს უარყოფს, განდევნის, მას შეიძლება ყლაპვის ისტერიული ყლაპვის პრობლემები, ნევროზული, როგორც ამბობენ, ყლაპვის პრობლემები დაეწყოს, რომელიც ნიშნავს იმას, რომ მას საყლაპავი აპარატის მხრიდან არავითარი დაზიანება არ არის ორგანული, მაგრამ ფუნქციაა დარღვეული. Ამიტომ დღეს დამტკიცებულია, რომ ჩვენ სხეული არის სისტემა, ამ სისტემაში არის ქვესისტემები, სასუნთქი, საჭმისმომნელებელი, გულსიძახვთა და ასე შემდეგ. Და აი ამ სისტემებს, ამ ქვესისტემებს აქვთ არა მარტო ფიზიოლოგიური ფუნქცია, არამედ განდევნილი ემოციების გამოყატვის ფუნქციაც. Ამიტომ ამ გზით, კონვერსიის გზით ვითარდება ფსიქიური კონფლიქტი სხეულის გზით. ექსიკიული იყო შრომების წყალობით შეიქმნა ახალი მიმართულება ფსიქოსომატიკაში, იგი სასიცოცხლო და ფსიქოსომატურ პროცესებს ყოველთვის გარემოსთან კავშირში იხილავს. ამ მიმართულების თანახმად ორგანიზმი და გარემო დინამიკურად განვითარებად სისტემას წარმოადგენს. ამავე დროს ინდივიდუალური ცხოვრებისეულ მოვლენებს და გარემოდან წამოსულ ცვლილებებს შეუძლიათ ფსიქოსომატური დაავადებებისადმი მიდრეკილება გააჩინონ. ამ დროს ინდივიდუალური ცხოვრების მოვლენებს შეუძლიათ გამოიწვიონ ფუნქციების ცვლილება და ფსიქოსომატური დარღვევების წარმოქმნა. მთლიანობაში XQL-ის და ვეზიაკის ეს თეორია ქმნის ჰუმანური მედიცინის საფუძველს. ი განიხილება სისტემური თეორიის ფარგლებში, რომელიც კოსმოსს განიხილავს როგორც ფიზიკური, ბიოლოგიური, ფსიქიკური და სოციალური დონეებისგან შემდგარ იერარქიულ წესრიგს. თანაც ყოველ ახალ უფრო მაღალ დონეზე იქნება ახალი ემერჯენტული თვისებები. ფსიქოსომატიკა არის რეაქცია იმ თეორიებზე, რომელიც ადამიანს ცალმხრივად გარემოდან მოწყვეტილ მდგომარეობაში განიხილავს, ანუ ორგანოცენტრირებულ მიდგომას წარმოადგენს. ამ მიდგომისგან განსხვავებით ფსიქოსომატიკა პაციენტს განიხილავს როგორც არსებას, რომელსაც სამყაროსთან, სხვა ადამიანებთან და კულტურულ ნორმებთან და ფასეულობებთან უხდება ურთიერთობა. თანამედროვე ფსიქოსომატიკა არ დაიყვანება ფსიქოგენეზის დადგენის კონცეფციამდე. იგი თვალისწინებს აგრეთვე მემკვიდრეობით ფაქტორს. პაციენტის პიროვნული თვისებების და მისი ცხოვრების ისტორიის და სტილის შესწავლისას შესაძლებელია ჰქონდეს შესაძლებლობა გვეძლევა დავადგინოთ გარემო ფაქტორების ზეგავლენის ხარისხი და აგრეთვე მემკვიდრეობით ფაქტორების წილი ფსიქოსომატური დაავადებების წარმოშობაში, რაც სამხრივი მიდგომისგან განთავისუფლებს. აქ გენეტიკურ მიდგომაში არ იგულისხმება მარტო გენები, ეს არის ოჯახის სტილი, ფსიქოგენეტიკაც იგულისხმება მასში. მემკვიდრეობითი ფაქტორის შესწავლაც ხდება ამ დროს ფსიქოსომატიკის ის არის ტყუპების მეთოდით, როგორ ხდება ეს. Ну სიმენსის ის იყო კვლევები გენეტიკურად მსგავს ერთი კვერცხუჯრედიდან, ანუ მონოზიგოტური და გენეტიკურად განსხვავებული ორ კვერცხუჯრედიდან გამოსული ტყუპების შედარება ხდებოდა. Ну ეს ჩვენს არ გავლენთ. არ ჩაუღრმავდებით ამას. Და ფსიქოანალიზის გავლენით უფრო დიდი ყურადღება ეთმობა დღეს გარემოს. გარემო ფაქტორებს შორის პირველ პლანზე გამოდის ურთიერთობების დარღვევა. დადებით ზეგავლენას მყარი და ხანგრძლივი ურთიერთობა, ეგრეთ წოდებული მიჯაჭვულობა, რომელიც ფსიქოანალიტიკურ მკურნალობაში ძირითად ელემენტს წარმოადგენს, ჩაანაცვლა ლიბიდოს ცნება. ინგლისელმა ფსიქოანალიტიკოსმა ბოულბიმ დაადასტურა ბავშვების მოზრდილებისგან დაშორების ტრავმული მნიშვნელობა, რომელიც ხდება 2-დან 4 წლამდე ასაკში. მან დიდი ყურადღება დაუთმო იმის შესწავლას, რომ ამ ტრავმებს პიროვნებაში შეუქცევადი პროცესებამდე მივყევართ თუ არა. ეს კითხვა დასვა, შეუქცევადი ხდება ეს ურთიერთობის დარღვევები თუ არა. ხო, გამოირკვა, რომ მოგვიანებით შემდგომმა თბილმა და პოზიტიურმა ურთიერთობამ ვერ
ver gaxsna es traumebi, romlevits adreul asakshi iqo chadebuli. Amaze metqeleps katamnezuri dakvireba bavshvebze, upatrono sakhlis bavshvebze. Magalitat upatrono bavshvebis shesavlan gvichvena rom mati danaklisis mimart upro naklebi rezistentoba aqt. Tu chven ganvikhilav tskhovrebiseul situatsiebs, romlevits itulebian psikhosomatur davadebebis mizezat. Machoris pirlo adgilze gadis akhlobebili adamianebis siktvili, partneris dakargva, satskhorebeli adgilis shetsla, ganshorebastan dakavshirebuli ganstebi. Aset dros vitardeba tsqlulebi, kardiofobia, bulemia da onkologiuri davadebebits. Ekhla rato ari ro zogjer khteba neurozis ganvitareba, zogjer ki psikhosomaturi davadebis. Ჩვენ ვიცით, რომ ნევროზების დროს საქმე გვაქვს ფუნქციურ დარღვევებთან, ხოლო ფსიქოსომატური დაავადებისას კი ორგანულ დაზიანებასთან. Ანუ რატო ხდება, რომ ზოგჯერ ფსიქოტრავმა იწვევს ფუნქციურ დარღვევებს, ზოგჯერ კი ფსიქოსომატურს. Და ალექსანდერი გამოყოფს იმას, რომ ასეთ აზრს გამოთქვას, რომ ეს კონფლიქტი ზოგჯერ თუ გამეორდა ბევრჯერ, ნევროზის მაგივრად შეიძლება ეს კონფლიქტი წავიდეს სომატიზაციის გზით და არა ნევროზის ფორმით გამოვლინდეს და ის გამოყოფს ალექსანდერი ამ ფსიქოსომატურ შვიდეულს. ეს არის ჰიპერტონული დაავადება, ისქემიური დაავადება, ყუჭისა და 12-გოჯიან ნაწლავის სხლული, წყლოვანი კოლიტი, რევმატოიდული არტრიტი, ნეიროდერმიტი და ჰიპერთიროიდოზი. Ახლა ფსიქოსომატური დაავადებების განვითარებისთვის ეტიოლოგიური ფაქტორების დამახასიათებელი ზოგადი ნიშნებია: ქრონიკული მიმდინარეობა, ფსიქოტრავმის მნიშვნელოვანი როლი დაავადების წარმოქმნასა, განვითარებასა და დინამიკაში, პრემორბიდული, ესე იგი ხასიათობრივი თვისებები, ინტერპერსონალური ურთიერთობები, სტრესის გადალახვის უნარის ნაკლებობა, სუსტი დაძლევის და კოპინგ სტრატეგიები, და ტრადიციული სქემების და მეთოდების არაეფექტურობა. ფსიქოსომატური დარღვევები შეიძლება დავყოთ შემდეგ ჯგუფებად: კონვერსიული სიმპტომები, როდესაც ეს ფუნქციურ დარღვევებში ვლინდება, ისტერიული პარალიზები, ფსიქოგენური სიბრმავე, სიყრუე, ღებინება, ასე ფსიქოგენური ორსულობა. ფუნქციური დარღვევები, აქ ძირითად საქმე გვაქვს პრობლემურ ავადმყოფებთან, რომლებიც წარმოადგენენ მრავალფეროვან ჩივილებს, რომელიც არ აქვს დაკონკრეტებული, ადგილი აქვს ფუნქციურ დარღვევებს, და საკუთრი ფსიქოსომატური დაავადები, რომელიც შედის აი ეს ალექსანდერის შვიდეული. ზოგი ავტორი გამოყოფს ფსიქოსომატური დაავადების შემდეგ ვარიანტებს: სიტუაციური, სადაც სიტუაციის ის ჭარბობს ფსიქოტრავმის, ქრონიკული, პიროვნული, სადაც წამყვანი როლი უჭირავს პიროვნების თავისებურებას, და ცერებრალური. ფსიქოსომატური პრობლემების კვლევისას პირობითად შეიძლება გამოიყოს სამი მიმართულება. ეს არის ფსიქოდინამიური, სიღრმის ფსიქოლოგიაზე დაყრდნობილი, ფსიქოფიზიოლოგიური და ინტეგრაციული, რომელიც ამ ორივეს მოიცავს. ეხლა კითხვებია, როგორც წინა იმ ცოტა ხნის წინ მოგახსენე, თუ რატომ იწვევს ფსიქოტრავმა ზოგიერთ შემთხვევაში ნევროზს, ზოგში კი ფსიქოსომატურ დაავადებებს. არსებობს თუ არა საერთოდ პიროვნული თავისებურებები ან განსაკუთრებული სპეციფიური გარეგანი ვითარებები ფსიქოსომატური დაავადების მქონე პაციენტებში, რომლებიც იწვევს ამ დაავადებებს. შესაძლებელია თუ არა ფსიქოლოგიურმა და სოციალურმა ფაქტორებმა სხეულზე ზეგავლენა მოახდინოს და გამოიწვიოს სომატიზაცია. ამაზე ნაწილობრივად პასუხსებს ეპიდემიოლოგია, რომელიც ადასტურებს იმას, რომ ფსიქოსომატური დარღვევები სოციალურად დაბალ ფენებში უფრო ხშირად ხდება, ვიდრე მაღალში. ეხლა რატო აქ უფრო რთულად არის საკითხი მხრივ, რომ ბევრ ადამიანს ფსიქოსომატური დაავადება არაწყობს? არაწყობს იმის აღიარება, რომ ის თანამონაწილეა თავის დაავადების. რომ ამიტომ ფსიქოსომატური დაავადებებისადმი არსებობს წინააღმდეგობა. ეხლა ამ წინააღმდეგობას რა იწვევს, რითი იხსნება ეს?
დაავადების რიგიდული დასწავლილი ინტერპრეტაცია. Somaturi მიზეზების წამყვანი როლი საკუთარი დაავადების წარმოშობაში. Უფრო მისაღებია პაციენტისთვის, ვიდრე ფსიქიკური მიზეზებით გამოწვეული, იმიტომ რომ ვიწრო სამედიცინო ბიოლოგიური მიდგომა ღრმად არის დამკვიდრებული საზოგადოებრივ ცნობიერებაში. Მას ურჩევნია, რომ უთხარო შენ რაღაც გაგიფუჭდა და აგერ წამალია, ვიდრე თქვას, რომ ჩემი დაავადება იმიტომ აქვს, რომ ჩემი ცხოვრების სტილმა გამოიწვია ეს. Მაშინ პასუხისგებლობა საკუთარ თავზეც უნდა ავიღო, ხო? Ამიტომ ის დაავადების მიზეზი სხეულშია, ის მხოლოდ ორგანულ დაზიანებაშია. ხო, მე კიდე არის, რომ ფსიქოსომატური დაავადება ჩაითვალოს ფსიქიკური კონფლიქტის გადაწყვეტის თავისებურ ფორმად, რომელიც ბავშვობიდან მომდინარე კონფლიქტის გადაწყვეტის ვერბალურ ფორმას ჩაანაცვლებს. Მაგალითად, თავის ტკივილი შეიძლება იყოს ფსიქოგენური, ამიტომ მაგალითად ჯგუფური ფსიქოთერაპიის დროს ფსიქოსომატური დაავადების მქონე ადამიანები უჭირთ საკუთარ გრძნობებზე საუბარი. Ანუ ადამიანს, რომელსაც უჭირს საკუთარ გრძნობებზე საუბარი, მისი გამოხატვა, მისი ვერბალიზაცია იმის გამო, რომ ეს ბავშვობაში არ ხდებოდა, ასეთი ადამიანი რეაგირებს კონფლიქტებზე სხეულით, სხეულის ენით. Და ამიტომ მათ ალექსითიმია ჭირს უფრო, ვისაც არ შეუძლია ვერბალიზაცია. Და ამ არსებობს ადამიანები, ვისაც დაბალი ემოციური ინტელექტი აქვთ. ესე იგი, და ემოციური ინტელექტი აქვს არანაკლები თუ მეტი არა მნიშვნელობა ადაპტაციისთვის. ემოციური ინტელექტში იგულისხმება რა? საკუთარი ემოციების გამოცნობის უნარი. Თუ რას განვიცდი, რა გრძნობების ზეგავლენის ქვეშ ვარ. მეორე, სხვისი ემოციების გამოცნობის უნარი და მათი მართვის უნარი. ეს კიდე ამატებენ ზოგიერთ ფაქტორს, მაგრამ საკმარისი იქნება, რომ განსაზღვროთ პრაქტიკულად ემოციური ინტელექტის მნიშვნელობა. ასეთი ემოციური გაუნათლებლობის მიზეზი ადრეულ ბავშვობაშია, ან ზოგი თვლის, რომ მემკვიდრეობითი ფაქტორებითაც არის გამოწვეული. მაგალითად, მოქმედებს თუ არა გარკვეული ფსიქოსოციალური გარემო ფსიქოსომატური დაავადების განვითარებაზე, ამის დამტკიცება გარკვეულ სირთულეებში ხდება. Მაგალითად, ბრონქიალური ასთმის დროს ემპირიულ კვლევებში სისტემატურად აღწერენ ზედმეტად მზრუნველ დედას. ხოლო სიმსუქნის პრობლემა კვლევების თანახმად ბავშვებშიც და მოზრდილებშიც გარკვეული საზოგადოების ფენას ან ეთნიკურ ჯგუფს უკავშირდება. აი ეს დედა ზედმეტად ზრუნველი აღრჩობს თავისი ზრუნვით ბავშვს და ბავშვს ხარ შეუძლია გაიაზროს ეს და უთხრას: დედა, ცოტა ისე იყავი, ხო? ის რეაგირებს ბრონქიალური ასთმის შეტევით, ანუ სხეულის ენით. Da, აქ ნერვული სისტემაც არის ჩართული, რა თქმა უნდა, ლიმბიკური სისტემა თამაშობს წამყვან როლს აფექტური ცხოვრების და ქცევის, ვეგეტატიური ნერვული სისტემის, სექსუალური პროცესების, დასავლის პროცესების რეგულაციაში. Და ამის საშუალებით ხდება ასე რეგულაცია ემოციური. ცნობილია, რომ ლიმბიკური სისტემის გარკვეული უბნების გაღიზიანებას მიყვარდ ბრაზის აღმოცენებამდე, ამ პირიქით, ლტოლვებისა და აფექტების დათრუნვამდე. Ლიმბიკური სისტემის გარკვეული უბნების გაღიზიანებით ჩდება გარკვეული შიში და შფოთვა და გუნებგანწყობის ცვლილება. მაგალითად, დელგადოს ექსპერიმენტმა ცხადყო, რომ ამიგდალაზე ზემოქმედებით სოციალური ქცევის შეცვლას აქვს ადგილი. მაგრამ მთავარი ის არის, რომ ეს ლიმბიკური სისტემა უფრო მეტად დიფუზურად არის სტრუქტურირებული, დიფერენცირებული არ არის. Ის შეიცავს როგორც ფილოგენეტურად ძველ სისტემებს, ასევე ახალ ლაბილურ სისტემებს და ისინი ერთმანეთზე ზემოქმედებენ. ამის დასტური ის არის, რომ ყველა ფსიქოსომატური თეორია ეყრდნობა ამ ფაქტორებს დესომატიზაციის და რესომატიზაციის ფენომენს, რაც გულისხმობს ონტოდოფილოგენურის უფრო ადრინდელ რეაქციების გამოღვიძებას. Რას ნიშნავს? უკვე ვთქვით ეს, რომ დესომატიზაცია ნიშნავს, რომ შენ კონფლიქტს
Sheuls bavshi reagireb sheulit. Preverbaluri enit. Mas ar sheudlia tkvas rom mesa verbalurat rom tsiva an tskhela is sheulit reagireb tiris qiris kankalebs da ase shemdeg pagarati ak. Kho? Da es bavshi chvenshi rcheba. Amiton bevri adamiani romelits verbalur doneze ar gan verbalur done ar charto sakmarisat verbalur sirdeba upro didi diferentsireba tsrtna amiton mas ar sheudlia emotsiebis gamokhatva verbalurat anu ar sheudlia desomatizatsia magram zogjer ari rom adamians romasat verbalurat titkos sheudlia ena ak poetits iqo sheldeba magram როცა რაღაც პრობლემის ქვეშ პრობლემის წინაშე აღმოჩნდება ხდება რესომატიზაცია, ანუ იმის მაგივრად რომ პრობლემა გადაწყვიტოს, იწყებს ჭამას. ანუ სხეულით რეაგირებს, ანუ ამ შფოთვას გადაუწყვეტელი პრობლემის წარმოშობილს აჩერებს რითი ჭამით ან სიცხით. Ან პავარატით, ან რაღაცით. Ანუ ის ირთვება რესომატიზაცია და ამას ადგილი აქვს, ამას ეძახიან რეგრეს ძველში. Ანუ ზოგადად ლიმბიკური სისტემა შეიძლება განვიხილოთ როგორც ორგანო, რომელიც მართავს და აკონტროლებს ემოციის სომატურ გამოვლინებებს. Ეს სისტემა ზემოქმედებს ენდოკრინულ, ვეგეტატიურ და სენსორულ მოტორულ სისტემებს. Ის ახორციელებს ამას ჰიპოფიზის და ჰიპოთალამუსის მეშვეობით და უკუკავშირის გზით მოქმედებს. Არსებობს ფიზიოლოგიური სქემა თუ როგორ მოქმედებს ფსიქოტრავმა სხეულზე. Ხო, აგრეთვე ფსიქონეიროენდოკრინოლოგია და ფსიქონეიროიმუნოლოგია. 10 წლის განმავლობაში მკვლევარებმა აღმოაჩინეს ახალი ნეიროაქტიური სუბსტანციები, რომელთა სიგნალების გადაცემის რთული მექანიზმი აქვთ, აგრეთვე აღმოჩენილი აქამდე უცნობი რეგულაციური სისტემები. ეს კვლევები ეხებოდა ნეიროანატომიას, ნეიროქიმიას, მოლეკულურ ბიოლოგიას, ენდოკრინოლოგიას. ბოლო კვლევები აშკარად ამტკიცებს, რომ იმუნური სისტემა დაკავშირებულია მთლიანად მთელ ორგანიზმთან და განსაკუთრებით ვეგეტატიურ ნერვულ სისტემასთან და მათი საშუალებით გარემოსთან. გარემო მოქმედებს ჩვენს იმუნიტეტზე, ამიტომ შეიძლება დაბეჯითებით ითქვას, რომ რამდენიმე მედიატორის აღმოჩენის საფუძველზე იდება ხიდი მოტივაციურ, ანუ ფსიქიკურ და სომატურ პროცესებს შორის. და ის, რაც აუხსნელი იყო ფროიდის დროს, კერძოდ თუ როგორ ხდება ის სასწაულ მოქმედი ნახტომი ფსიქიკიდან სომატიკაში, დღეს ახსნილია. Ესე იგი, ბიოფსიქოსოციალური მიდგომა. Დღეს ადამიანის ფსიქოსომატიკა ეკუთვნება იმას, რომ ადამიანი არ მარტო ბიოლოგიური არსებაა, ის ფსიქიური და სოციალური არსებაა და ზოგიც ამატებს აქ სულიერ პლასსაც. აი ამ დროს ხდება დისტრესთან ბრძოლა, არის სამეტაპობრივი. პირველი არის ბიოლოგიური, სადაც ჩართულია იმუნური მექანიზმები, რეგენერაციის მექანიზმები, მეორე ფსიქოლოგიური, ინტერპერსონალურ დონეზე ხდება, იგულისხმება დასწავლილი პარტნერები, ფსიქოლოგიური დაცვის მექანიზმები და ოჯახის წევრებისგან მხარდაჭერა და სოციოკულტურული, რომელიც გულისხმობს ჯგუფურ ალიანსებს. მაგალითად, შესწავლილია, აღარ მახსოვს ეს ვისი წიგნია, შესწავლილია ევროპაში სხვადასხვა ქვეყნებში როგორ რეაგირებენ, რომელი დაავადება უფრო სჭარბობს. აღმოჩნდა, რომ თავის გერმანიაში, ყუჭის საფრანგეთში და წელის ტკივილით იტალიაში. ანუ კულტურაც ქმნის, ანუ სტრესზე, დისტრესზე როგორ უფრო რეაგირებენ, უფრო მეტად. გერმანელები თავით, შეიძლება აიხსნას, რომ მოაზროვნე ხალხია და ყველაფერს თავით. თავით გადატანით მიშვა აზროვნებით წყვეტენ. Stresorები შეიძლება სამ ჯგუფად დაიყოთ. Ფიზიკური stresorები, ეს არის ფიზიკური დატვირთვა, გადაღლა, სომატური დაავადებები, ოპერაციები, ტრავმები, კლიმატური პირობის შეცვლა,
metaboluri, gada ciarbebuli ceama, narasak marisi cueba, uharis hosacum, sacuebi, alcoholi, narcotice, de psihologiuri, stresore, besare, distrese, emoțiuri, intelectualuri, gada zaba, ojahuri, socialuri, statusi, șețulada, utiertobebi, arajan sau. Eha, psihoanalizist, tanahma, psihiuri de scheulebri, ganstebi, biografiuri, țarsulci, ganstili, traume, bit gamuțeulia. Și trebuie adreul bavșobași, gaiulis pubertatul perioz de es, canuitareba gaiulis crizisul certileps. Romlevzet și s-a zilebele fixația de momoalcic regres. Meore zogert crizisul situație și arbov diferențirebul ganstevi zogșic upro elementarul. Helsacrel pirobev și mihțeva progresi conflictis gadațvotis diferențirebul gzid de meore rățat teba somatizație, anul cu care am zăvit la paracet. Iar ce îmi trebuie să-mi diferențiere boli, anul dahvețili, gzit, verbalurat, realurat, gadauțcoit complex, meoreschi, somatizație, gzit. Psihoanalizma ganavitara, mes diferențiere boli, psihologia, da, autopsihologia, romnii stanahmanat, complexis, gadauțcoit, da, mochi de boli, mes zalaze. Deci, mes arare, twin. An si susteze. Mesele zala și gulismul meu adaptații sunari, dar se vor. Pirobe bisadmi, da, psihoanalizis mihedvit, nișoloba act didi, asta de conversia, asta psihicuri conflictiv lindeba, scheulebri gzit. Șendegiaris, ai razet svila paracet, șurez, deda, resomatizații teoria, gaumioret moclet, și ziareb, Jacksonis mier, ce am ocalibrat, nervul sistem, funcțiuri, reacțiaz, mis dacopas, fizicuri, da, psihicuri, donevze, scheul imokmede, sarac nu obiera, tam o vedro, psihoanalizi, ganascoevs, progres, da, regres. Șurem, atascras, ormez, da, tutme, cel, sahcera, psihosomatorii, simptome, mis, armoșoba, rogurc, regresi, anu, psihicuri, da, somatorii, schermi. Siamounebis da, usiamounebis adrindeli bavshuri reaktsiebi gagebulia rogorc difuzuri datsviti fenomenebi, romlebits vlindeba arakoordinirebul kontrolan mokmedebashi. Bavshi pasukhobs shishi situatsias motoruli agznebit. Es tendentsia sheleba gamolindes mogvianebitats. Ganvitarebis da chamoqalibebis protsesshi tkivili da shishi upro tsnobierad ganitsdeba da mati gadamushaveba da გადაქცევა ხდება შეგრძნებებში, წარმოდგენებში, აზრებში და საბოლოოდ ვლინდება და გამოიხატება მეტყველებით და ამაზე დაყნობით გადაწყვეტილების რეალურად მიღებით. ამიტომ დიფუზური რეაგირების ნაცვლად ადგილს იკავებს მიზანდასახული რეალობისადმი ადეკვატური ქცევა. Ანუ ამას ეძახის შურე როცა დიფუზურ სომატურ ფენომენებს აქვს ადგილი დეს რესომატიზაციას, ხოლო როდესაც დიფერენციულ მიდგომას დესომატიზაციას. ბავშვის განვითარების პროცესში ხდება დესომატიზაცია, ხოლო როდესაც ჩვენ უბრუნდებით ბავშვის რეაგირებას ხდება რესომატიზაცია. ეხლა ავიღოთ კონკრეტულად თავის ტკივილები და ზოგიერთ დაავადებას შევეხებით. Psihogenul tkivils de shakis gana pirobe, svadasva etiologiuri pirobe. Tavis tkivilis aris simptomi da ara davadeba. Tkivili lokalizdeba simpatikur bochkovebshi. Arseobs histeriuli konversit gamotsvebuli tavis tkivili, romelsats aks simboluri datvirta. Rosias adamians ar sheuzlia gadaqvetilebis migeba. Kho? An mashin mas tavis sheleba atkivdes. Tu is verba verbalizația se verahtens, veracinobierebs, tavis problemas da gadaqvetilebis adekvatur formes vernahulobs, mașin is pasuhobs tavit, tavis tkivilit. Da es enashi chemorcha, tavi amatkiva, katso aman. Tumsa amdrus tavi artkiva. Kho? Da, განსხვავებენ ტკივილს მნიშვნელობა, გარედან შემოდის ეს ტკივილი, შიგნიდან გარეთ არის მიმართული თუ როგორ. Თუ ადამიანი რაღაც ზეწოლას განიცდის, მაშინ მას აქვს ესეთი გარედან შიგნით თავის ტკივილი. Თუ მას
Aradle sașoale baz gamovle nis, mașin șigni dan gareti kneba ist kivil. Da sxvada sxva mizezebit xteba es. Shaki ki aris tavis kivilis gansakutrebuli forma, shetevis shemde garkveuli khnishis gamalobashi patsientis siamovnebas zganitsdis. Draiperma aghtsera konstitutsia adamianebisas, romelsats emartebat shaki ki. Pacientebis emotsiuri ganvitareba chamorcheba intelektualurs. Sexualuri adaptația normis paralel sildeba, șaki ghețrebat mașini, rodesep șoble vizhridan, protecția țleba. Pacientii agnișnave, dedaze gadacearbebul damochi de bulebas, wolf maciata araculebi seria, turap ironului tavise burebi automat, esari compulsiv roba, ambiții roba, perfecționismi, paicrobi znoba, da rigiduloba. Sami ve davadebis dros, hipertonii, shakikis da epilepsiis dros, mnishnovania destrukciuli, agresiuli impulsebi. Freudi epilepsias aghtserda rogorc mokle chartvas. Destrukciuli impulsebis ara koordinirebul gantvirtvas. Tavis tkivilis natslat sheleba ganvitardes gulkhrebi. Agresiul shetevas aks sami stadia. Pirveli momzadeba, tsarmosakhvashi momzadeba, nu? Am dros khteba dagegma da azrobrivi tsarmodgena. Gansa khortselebeli aktis, agresiuli aktis. Meore stadiashi adgili aks sxeulis vegetativur momzadebas da metabolizmis shetslas. Am dros sisxli mieetsodeba charbi raodenobit im organoebs, romelits ankhortseleben tavdaskmas. Mesame ganhortselebis stadia, romlis drosats adgili aks kuntovani aparatits gzit agresiis gamovlenas. Tu agresii შეკავება ხდება მომზადების სტადიაზე, ანუ პირველ სტადიაზე, მაშინ ადგილი აქვს შაკიკს. Tu agresiis gamovlena blokireba ხდება მეორე სტადიაზე, მაშინ ადგილი აქვს ჰიპერტონიას. Tu დაბრკოლება ხდება მესამე სტადიაზე, მაშინ საქმე გვაქვს ართრიტთან ან ვაზომოტორულ გულწასვლასთან. Ეხლა კანის დავრვები. Კანი არის ემოციების გამოხატვის მნიშვნელოვანი ორგანო. Გაწითლება სირცხვილისგან, ფხანა მოუთმენლობისგან. Კანი არის ჩვენი სხეულის საფარველი. Კანის საშუალებით ვავლენთ ჩვენს თავს. Კანში ისეთი რეფლექტორული ცვლილებებია, როგორიც არის სიფერქვთალე, უფლიანობა, გაწითლება. Წარმოადგენს ის რისხვის, შიშის, ემოციური მდგომარეობის გამოვლენის და შეიცავს ამ კომპონენტებს. Motorul reacția șpotoze act cateps. Cani agrete are șehebi se organo, amitu darvoie bicanze ai saheba. Cani ganicitis tkivils, mazohisturi tendencie bi dacau și revulia cantan. Clauderi ambudaro canze mokmedeva metea vides hua organoebze. Cani emoție bis gamohatuis pholot fals tu gautol deba. Gamohatuit. Ișemiuri dava de bebi. Friedman და Roizerman ma behavioristul midgomit ganihiles ishemiuri davadebis kone patsientebi. Da mividnen im daskvamde ro ishemiuri davadeba da infarkti aris shedegi ktsevis garkveuli stereotipis. Ktsevis am tips ma darkves tipi A. Zvirtadi makhasiatebleb konkurentsiisadmi midrekileba, ambitsiuroba, socialuri normebis gamo datkhunili ukidresi mtruli ganqobileba. Romelic am tipis adamiani veravlens. Agresiuloba ktsevasi, shichkares, shpotva, petkebadi khasiati, muskulaturis kuntebis dazabuloba, gadacharbebuli pasuizgebloba. Statistikuri monatsemit es tipi mamakatsebshi upro khteba da qualaze upro patogenuri aris konkurentsiis gantsda. Tskhovreba drois mudmiv deficitshi da mtruli gantsqoba. Es qualaze mkvetrad gamokhatulia, gamokhatuli prediktoria. Williamsma შეისწავლა 3000 კაცი, რომელსაც დაუდგინდა ტიპი A და აღმოჩნდა, რომ მათ, რომელთაც ჰქონდათ პტრული განწყობის დაბალი ხარისხი, 48%-ს განუვითარდა დაავადება. Ხოლო ვისი მაჩვენებელიც მაღალი იყო, 74%-ში შემთხვევაში უვითარდებოდა გულის ზარდთა დაავადებები. Ანუ რაც უფრო მაღალია პტრული განწყობა, მით უფრო მეტია შანსი ისემიური დაავადების. Ანუ აქ ხო ეს ტიპი A. Ეხლა რა პიროვნების პროფილია აგრეთვე დანბარი სწავლობდა ამას.
რომ სხვადასხვა პათოლოგიების დროს ჩვენ ხვდებით ავადმყოფური ხასიათის სპეციფიურ გამოვლინებებს. Coronarul პიროვნებები არიან ენერგიულები, ძალაუფლების მოყვარულები, ავტორიტარულები, წარმატებაზე ორიენტირებულები და მაღალ მიღწევებზე კონცენტრირებული. Მათ აქვთ აქტიური ცხოვრება და ხშირად აქვთ კონფლიქტები. Კუჭისყრულის პიროვნებას კატეგორიულობა ახასიათებს, არიან პირდაპირები, რიგიდულები, ფორმალურად იცავენ სოციალურ ნორმატივებს, აქვთ ხარდაჭერის ფარული მოთხოვნილება. Შფოქთვა აქვს და მიზანტროპული განწყობილება. Ბრონქიალური ასმის პიროვნება დაურწმუნებელი, დამოკიდებული სხვებზე, თვითბალდების განცდა ახასიათებს, თვითშეფასება არ აქვს მყარი, შფოთვა და დეპრესიული გუნებგანწყობა ბილებას ჭარბობს. Შაქრიანი დიაბეტიკებს აქვთ ეპილეპტოიდურობა, აფექტის არასიმყარე. დამბარის თანახმად იმისთვის, რომ გავიგოთ სიმპტომების ბუნება, არ არის საკმარისი, რომ ვიცოდეთ აფექტი. Საჭირო პიროვნების პროფილის დადგენა და ამის დიაგნოსტიკური მნიშვნელობა ვიცოდეთ. Თუ რა როლი აქვს პიროვნების თავისებურება სიმპტომის წარმოქმნაში. Აგრეთვე მნიშვნელობა აქვს კოპინგ სტრატეგიებს, ანუ დაძლევის სტრატეგიებს, ვისაც სუსტი აქვს ეს დაცვითი მექანიზმები, იმათ უფრო ვითარდებათ ეს. Კვება. Ar შეიძლება გვერდი ავუაროთ იმ ჭიდრო კავშირს, რომელიც არსებობს სიყვარულსა და კვებას შორის. Ამან პოვა ასახვა სხვადასხვა ფრაზებში. შეგჭამ, ბავშვებს ეუბნებიან ხშირად. ჩვენი კვების ორგანო პირი არის სინაზის და სიყვარულის გამოხატვის ძირითადი საშუალება. ამიტომ ეს კავშირი კვებასა და სიყვარულს შორის ჩვილობის ასაკიდან ყალიბდება. Შიმშილის დაუკმაყოფილება იწვევს ჩვენში კარგ გუნებგანწყობას, შიმშილის დაკმაყოფილება ბოდიში იწვევს ჩვენში კარგ გუნებგანწყობას და დაცულობის შეგრძნებას. Ჩვილი კვების დროს ღებულობს საკვებს და თავისუფლდება დისკომფორტისგან. კვებისას კანის კონტაქტი თბილ რბილ სხეულთან გვაძლევს იმის განცდას, რომ ვუყვარვართ. ეს არლოს ექსპერიმენტებით დამტკიცდა. არლომ შექმნა ორი დედა. Ერთი იყო რკინის, რომელიც აჭმევდა მაიმუნს, მეორე იყო თბილი, რომელიც არ აჭმევდა. Და იქ ერთად იდგნენ და მაიმუნი უფრო მეტ დროს ატარებდა თბილ დედასთან, რომელიც არ აჭმევდა. რბილი იყო, ქსოვილით იყო, ვიდრე რკინის დედასთან. Და როდესაც პირობები შეუქმნეს საშიში, ეს მაიმუნი გაიქცა იმ დედისკენ კი არა, რომელიც რკინის იყო, რომელიც რძეს აჭმევდა, არამედ რომელიც რბილი იყო. Ანუ სირბილე არის, ანუ თბილი ურთიერთობა არის რბილი ურთიერთობა სხეულთან, არის სიყვარულის ტოლფასი. Იმისთვის, რომ ბავშვსა და დედას შორის არ იყოს ხანგრძლივი დაძაბულობა, დედა მიდის მისი მოთხოვნილებების დასაკმაყოფილებლად. Ამიტომ ბავშვისთვის საკვები ხდება სასიამოვნო. Ამ პრინციპს საფუძვლად უდევს საკვებისადმი თავისუფლად მისაწვდომობის პრინციპი, რომელსაც უნდა შეზღუდოს აკრძალვების მცდელობები. დედისადმი თავისუფალი მისაწვდომობა ბავშვს უნდა დაუთმოთ. Თუ ბავშვი მშიერად ყვირის, უნდა ვაჭამოთ. ბავშვებმა უნდა განსაზღვროს რამდენი ჭამოს. Იქ იმ არ უნდა განსაზღვროს ბავშვთა კვება. Არ არის საჭირო ბავშვის გაღვიძება კვებისთვის. ამგვარად ბავშვი ივითარებს საკუთარ რიძმს ძილისას. 4 თვის შემდეგ ბავშვს უკვე უჩდება მოთმინების უნარი. Იგი ეთამაშება თავის თავს, ისმენს და უყურებს ქნის შესაძლებლობებს, რომ შეეგუოს დროის რიძმს. Ამ მეთოდის მოწინააღმდეგეები ამბობენ, რომ ასეთი დატვირთვა გაუსაძლისია დედისთვის. ის ბავშვის მონა ხდება. ამგვარად, ვისაც ელემენტარული მოთხოვნა ფრუსტრირებული აქვს, რომელიც ვერ იღებს საკმარისად დედის ზრუნვას, უფრო მეტად ყურადღებას მოითხოვს, მეტ ყურადღებას მოითხოვს, ითხოვს უფრო სწორად, ვიდრე ის ბავშვები, რომელთა მოთხოვნილებები დროულად არის აღქმული და დაკმაყოფილებული. Აგრეთვე არის საშიშროება, რომ ბავშვის განვითარება დაირღვეს, თუ ამ ვიტალური მოთხოვნილების ფრუსტრირება მოხდა ნაადრევად და მისთვის გაუგებრად. Თუ ასეთი ბავშვი იღებს კვებას, მაშინ მას დაკმაყოფილების გრძნობა არ უჩდება.
Aseti tipis kseva bavshis khridan aris reaktsia dedis dautsvel da darveul urtiertobebze, otsa deda ver amqarebs kontakts ase vtkat bavshtan. Es ar ari marto gzis mitsem, aramet siqarulis, romelits khshirat ara ak dedas. Da shpitsma es rena shpitsma damtkitsaro tu deda ganerideba ori tipis dedisur deda bavshitsa dedisur tezus gadamtsqvetil mishveloba. Tu deda aris mtrulad ganqobili da ai tenis dzudzus ro aqamos da moitsilos da meore shemtkhovashi gandgumilia aritsis rogor moektses bavsh rogor aqamos orie shemtkhovashi es moqvedebs rogor toksini bavsh როგორც საწამლავი. კვებისას ყალიბდება დაპყრობის, შურის და ეჭვიანობის ტენდენციები. კვებაზე უფრო მნიშვნელოვანია დედის განწყობა შვილისადმი. უფრო მნიშვნელოვანია ფიზიკურ კვებაზე. თუ დედა არ ეპყრობა ბავშვს სიყვარულით, კვებისას ის სხვაგან არის. მაშინ ბავშვი აგრესიული ხდება. ამ აგრესიას ბავშვი ვერ გამოხატავს, ვერც გადალახავს, ის მხოლოდ განდევნის რაც ქმნის ამბივალენტურ ურთიერთობებს დედისადმი, რაც განაპირობებს განსხვავებულ ვეგეტატიურ რეაქციებს. ერთის მხრივ ორგანიზმი მზადდება საკვების მისაღებად, მეორეს მხრივ თუ ბავშვი უარყოფს დედას, ამას მივყავართ საპირისპირო რეაქციისკენ, სპაზმებისა და ღებინებისკენ, საჭმელს აღარ ღებულობს. მისი პროტესტი სიტყვიერად ვერ გამოიხატება სხეულით. Соматизация, ხო? Ეს შეიძლება იყოს მოგვიანებით ნევროტული რეაქციების პირველი ნიშანი, მაგალითად კოლიკები. დაურწმუნებელი და შფოთვარ დედებს გადააქვთ თავისი დაძაბულობა ბავშვებზე, ამ დაურწმუნებლობას მიყვავართ ბავშვში დაძაბულობის ზრდისკენ, უეცარი წამოყვირებისკენ. თუ დედა ფიქრობს, რომ ბავშვი მშიერია, ის ისევ სთავაზობს საკვებს, რაც ზრდის არსებულ დაძაბულობას და იწვევს კოლიკებს. Spitzma, როგორც მოგახსენეთ, 1945 წელს დაამტკიცა, რომ უემოციო კვება საკმარისი და კარგი კვების დროსაც არ პასუხობს შვილის მოთხოვნილებებს. Spitzi იკვლევდა შვილ ბავშვებს, რომლებიც ბავშვთა თავშესაფარში იყვნენ, რომელთაც კარგი კვება ჰქონდათ, მაგრამ მომვლელების რაოდენობა იყო მცირე, კვება იყო საუკეთესო და რეგულარული, მომვლელების ნაკლებობის გამო მათ ჰქონდათ ნაკლები ზრუნვა. Თუ ბავშვები 5 თვეზე მეც რჩებოდნენ ამ რეჟიმში, ნახევარი კვდებოდა საჭმის მომნელებელი ტრაქტის დაავადებებით. Სხვებს კი ჰქონდათ მძიმე ფსიქიკური და ფიზიკური დარღვევები, რომელიც რამდენიმე წლის განმავლობაში გრძელდებოდა. Თუ მომნელების რაოდენობა იზრდებოდა, ასეთი დარღვევები არ ჩნდებოდა, ხოლო უკვე არსებული ქრებოდა იმ შემთხვევაში, თუ მათი ხანგრძლივობა 5 თვეზე ნაკლები იყო. Ერთ-ერთი ექიმი Hufflandi თავის წიგნში ადამიანის სიცოცხლის გახანგრძლივება წერდა, რომ 7000 ბავშვიდან, რომელთაც პარიზის ბავშვთა თავშესაფარში ღებულობდა, 10 წლის განმავლობაში მხოლოდ 180 რჩებოდა ცოცხალი. ის თვლიდა, რომ ამის მიზეზი არის შვილის მოცილება დედისგან და თავშესაფარში მისდამი ცივი სიყვარულო ურთიერთობა. Ხშირად მშობლები უჩივია, რომ ბავშვი არაფერს არ ჭამს. Ისინი ვერ ხედავენ ახლო კავშირს კვებასა და მზრუნველობით აღსავსე მოვლას შორის. Მათთვის მოვლა ზრუნვა ნიშნავს გამოკვებას და მოითხოვენ ბავშვისგან კუჭნაწლავის კარგ მოქმედებას. ბავშვის მიმართ წამოყენებული მათი ეს მოთხოვნები ბავშვს მადას უფუჭებს. ბავშვები, რომლებიც თავს თვლიან მარტოსულად, აღიქვამენ ასეთ მოთხოვნებს დედის მხრიდან, როგორც მშობლების საკუთარი თავის დაწყნარების საშუალებას და როგორც სიყვარულის ნაკლებობის ფარულ გამოვლინებას. ბავშვი განსხვავებულად რეაგირებს ასეთ ურთიერთობაზე. Მან შეიძლება სიჯიუტით უპასუხოს და უარი თქვას საჭმელზე. ჭამოს მცირე ულუფებით, ხოლო თხოვნის შემდეგ შეიძლება პასიურად დაემორჩილოს. შედეგად სიმსუქნეს აქვს ადგილი. დარღვეული ურთიერთობების გამოვლენა არის ეფექტური მკურნალობის საწინდარი. კვება აგრეთვე არის კომუნიკაციური პროცესი. საკვების მიღებისას ბავშვის აქვს არამხოლოდ სომატური მეტაბოლური მნიშვნელობა, არამედ დაკავშირებულია უსაფრთხოების დაცულობის განცდასთან. მასზე მიმართულ სიყვარულთან
Da zrunu astan, da pirikit tu es zrunu arari. Și rat aset șimșius, când ați arbe buli cu ebisken mi uhava, tu es bașo bași are cu prostrie buli cu te discridan, si cu arului, sta zrunuis. Mașin, amas bașui cu ebit, când ați arbe buli cu ebisken mi uhava, rat sim sukni tardeva, mas ax compensatorul funcția. Miterli fiscleu, ma guacien, nu șe se nebaze, ceamis, ceamas ax, aram holot calorie bis, dacă ma opile bis, aramet uar copiti emoție bise, da axne bis, șemțire bis funcția. Sacu bis mire bas, ma stimulere bule efecte ax, tfit grzno baze, gansa cu trevit mașin roce analogul, gans te bi, hot arsul și prosti șemțhevar, odeseți uhaliso, guneb gansko bazea, sunt hasiat ze, ședis de biscuit de ceai și îndec, gamoșor, la gunul gans, roba de mere, ich se ne, sroes, imito chiar ar o ceai dalia de biscuit, ez, mas gah se nda, de ida misi, rogur revulov de mas, sakutar sakshi, si am si parul de zrunit de biscuit de ceai salvinem. Betesta și ceatares experimente, romlis mizanico, madasa da tvit gznobaze, psihicuri factori bi zegavlenis datgena. Psihicuri rat, harischiani da, caloriuli saculis micodeba, hteboda sacteli pirebistis, magram es hteboda milit, iserom sacteli pirebi verhedabden sakrebs. Shedegats sactel pirebs mada daukveit dat, experimente shetsva, radgan mat daitsqes katastrofuli gakhtoma. Am gărat guneb gansqoba da mada dacă avși rebuli ertmanetan. Uarqopiti gansdebis dros adamiani kargavs madas. Jamteli sakvebi, megobruli atmosfero, gulit gaketebuli saçmeli madis aguzrelia. Am eksperimentan sheleva davasknat, rom jamtelobistvis mishnelovania tu rogor gvatsdian saçmels da rogoria garemo, sada chvem chamt. Lamazat gatsqobili magida da gemrielat momzadebuli saçmeli acuma opile să aramart o fizică de estetică urmat chovnile vreți să aramart zrun visați. Sigurul este. Anu rogor suke avnișnuit că eba arat snobiera dacă au șirebulia sigurul este savse zrunu astan. Emoțiuri cu ebis gareșe cu eba aris imed gatsru eba. Aseti cu eba sazianu a geamtelobistus. Kaufmani gamokov samuzdat cels, atasra samuz cels, tavis nașromși, საკვების კლასიფიკაციის შესახებ ფსიქოლოგიური ფონის გათვალისწინებით გამოყოფს შემდეგ საკვებს. არსებობს საკვები, რომელიც დაცულობის შეგრძნებას იწვევს, მაგალითად რძე. მეორე საკვები მაგიური მოქმედებით, რომელიც ფიზიკურ ძალას გვაძლევს. საკვები, რომელიც ხას უსვამს სოციალურ სტატუსს. Საკვები, რომელიც მხოლოდ მოზდილებისთვის არის, ლუდი, ღვინო, ყავა და საკვები, რომელიც მადლიერების და დაჯილდოების ტოლფასია, ეს არის ტკბილეულობა. ტკბილს საკუთარი თავის დაჯილდოების სიმბოლური მნიშვნელობა აქვს. ეკჰარტი ამბობს, რომ ქალები ეძებს საკონდიტროში იმ ტკბილეულს, რომელიც მას სიყვარულში მოაკლდა. Და კიდე წერს, რომ ქორწინებით იმედგაცრუებულ ქალებს ტკბილეულობის მაღაზიებში ნახავთ. Საკვები და კვება ახლო კავშირში არა მარტო სიყვარულისა და ზრუნვის მოთხოვნილებასთან, არამედ კომუნიკაციურ პროცესს წარმოადგენს. პუდელის აზრით, გადაჭარბებული კვების დროს გარეგანი გამღიზიანებლები უფრო მოქმედებენ, ვიდრე ფიზიოლოგიური მოთხოვნილებები. ასეთ პიროვნებას, ვინც ბერს ჭამს, არ იცის, როდის შეამ. Მათი მადა პროვოცირდება გარეგანი სტიმულებით და ცუდი გუნებ განწყობით. ისინი რეგრეს განიცდიან კონფლიქტების დროს, უბრუნდებიან ბავშვურ რეაგირებას, რომ ჭამის გზით გუნებ განწყობა გამოისწორონ. საკვები დაუკმაყოფილებელი ემოციების ჩანაცვლება ხდება. ჩამნაცვლებელი ხდება საკვები დაუკმაყოფილებელი ემოციის. სიმსუქნისა და სიმხდარის სიმგამხდრეს ორივეს დროს საქმე გვაქვს ორალური მოთხოვნილებების დაკმაყოფილებასთან. ორალურ სტადიაზე ფიქსირება ერთ-ერთ შემთხვევაში არის დადებითი, ერთ შემთხვევაში, მეორე შემთხვევაში კი უარყოფითი. ფრეიბერგი ჭამის პროცესს ყოფს შემდეგ კატეგორიად. პირველი, შეტევის მაგვარი კვება საკვებში თანთქავს და დათრობის მაგვარია, ზოგი ლაპარაკობს ორალურ ორგაზმზე.
მეორე განუწყვეტელი ჭამა მადაიღუძებს დილას და მთელი დღის განმავლობაში გრძელდება. Ასეთ ავადმყოფებს არ შეესწევთ უნარის შეზღუდონ საკუთარი რაციონი. ისინი არიან კმაყოფილები და კარგად ზნობენ თავს. Და გაუმაძღარი ჭამა, რომელთაც სიმაძღის შეგრძნება არ აქვთ. Ეს ადამიანები ვერ ჩერდებიან. Და ბოლოს ღამის კვება. Ეხლა კვებასთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს ნერვული ანორექსია, რომელიც რადიკალური უარის თქმაა საკვებზე, რომლის დროსაც ადამიანი თავის წონის 20-40% კარგავს. ეს იმდენად კვეთრი ხდება, რომ საშიშროებას უქმნის ჯანმრთელობას. Ამ დროს შეიძლება აღმოცენდეს ჰიპერაქტიურობა, სხეულის ქიმიის დარღვევა, რის შედეგად ავადმყოფი თავის სხეულს არაადეკვატურად აღიქვამს. Ქცევის სფეროში დარღვევები ვლინდება იმაში, რომ ადამიანი არაბუნებრივად გამოიყურება, უარყოფს თავის დაავადებას, ამაყობს წონის შემცირების აკვეთრად გამოხატული წარმატების მიღწევის სურვილი და თავის იმპულსების ძლიერი კონტროლი, რასაც მივყავართ იქამდე, რომ პაციენტი ძნელად აღწევს წონის აღდგენას. ფენომენოლოგიური მიდგომის მქონე ფსიქიატრები ამ დაავადებას ხსნიდნენ როგორც კომუნიკაციურ დარღვევას, რომელიც საფუძვლად უდევს კვების დარღვევას, ეს უკანასკნელი. პიროვნული პროფილი. Ანორექსიით დაავადებული პაციენტებს უფრო ხშირად საშუალო ფენაში ხვდებით, ზოგჯერ არიან ერთადერთი შვილები, მათ აღინიშნებათ არასრულფასოვნების გრძნობა, ზოგიერთი მათგანი სოციალურად კომპენსირებულია, აქვთ მაღალი ინტელექტი და კარგი მის მოწაფეები არიან, იდეალები ასკეტური აქვთ, მათ ახასიათებს შრომის მოყვარეობა და პასუხისმგებლობის მაღალი გრძნობა. როგორც წესი, პირველი გამწვავება პირველ ეროტიკულ გამოცდილებასთან არის დაკავშირებული, რომელსაც ვერ ინელებენ და ეს მათ ქრონიკულად აწვალებთ. მათ აგრეთვე აღინიშნებათ თანატოლებთან პაიქრობის გამოკვეთილი სურვილი, აგრეთვე განშორების შიში, რომლის აქტივაცია ხდება ახლო ადამიანის გარდაცვალებით, განქორწინებით ან დაძმის სახლიდან წასვლით. ფსიქოდინამიური თვალსაზრისით საჭმელზე უარი შეიძლება შევაფასოთ როგორც დაცვა ყველაფერი იმისგან, რაც ინსტინქტურ სხეულებრივს წარმოადგენს. გახდომის აკვიატებული სურვილი ხშირად განიხილება როგორც ქალურობისგან გაქცევა. მაშინაც კი, როდესაც ქალი კარგავს თავის ფორმებს. უარის თქმა საკვებზე, აგრეთვე ზოგიერთი ფსიქოანალიტიკოსის აზრით, ემსახურება ორსულობისგან თავდაცვას, რადგანაც სიმსუქნე ორსულობასთან ასოცირდება. ნერვული ანორექსია არის არამარტო ბრძოლა ქალური სექსუალობის ჩამოყალიბების წინააღმდეგ, არამედ საერთოდ გაზრდის წინააღმდეგ. ინდივიდუალური ფსიქოდინამიკის გარდა ყურადღება უნდა დაუთმოთ ოჯახში ურთიერთობებს. ოჯახებში ხშირად არის პერფექციონიზმი, ამპარტავნება და სოციალურ წარმატებაზე ორიენტირება. ურთიერთობას განსაზღვრავს ძირითადად მაკონტროლებელი და ჰიპერპროტექციის იმპულსები. აფექტური კონფლიქტები უარყოფილია და კონფლიქტების გადაწყვეტის ადეკვატური გზები არ ყალიბდება. ამიტომ ასეთი ტიპის ოჯახებში მუდამ არის დაძაბულობა, თუმცა გარეთ აჩვენებენ თანხმობის და ჰარმონიის სურათს. აღწერილი იქნა აგრეთვე ასეთ პაციენტებში ისეთი ოჯახები, სადაც ვლინდება უკიდურესი ზრუნვა, კონფლიქტებისგან გაქცევა, რიგიდულობა და ბავშვების ჩართულობა მშობლების კონფლიქტებში. ანორექსიის სიმპტომატიკა აგრეთვე გამოხატავს ძალაუფლებისთვის ბრძოლას. მაგალითად, ქალიშვილების, რომლებთაც მჭიდროდ ურთიერთობა აქვს მშობლებთან, მათი სხეული წარმოადგენს ბოლო ინსტანციას, სადაც ქალიშვილს შეუძლია შეინარჩუნოს თავისი ავტონომია და მშობლების მოთხოვნებს არ დაემორჩილოს. ასეთ ოჯახში ქალი დომინირებს. მამები ძირითადად აფექტური სივრცის მიღმა რჩებიან, რადგან ღია თუ ფარულად დედებთან ან ცოლებთან მარცხდებიან, რის გამოც მათი ფასი ეცემა ოჯახში. ამის გამო მამები დისტანციურები არიან, რაც აძლევს დედას უფრო მეტ სივრცეს, რათა განკარგოს ყველაფერი ისე, როგორც მას უნდა. ოჯახში გამოკვეთილია ძირითადად დედის დომინირების ტენდენცია. შტირლინი აღწერს ანორექსიით დაავადებულ პაციენტთა ოჯახის
დამახასიათებელ თვისებებს. Სოციალური წარმატების მომატებული მოლოდინი, რომელსაც მშობელი უწესებს შვილებს. Ამავდროულად ოჯახებს შორის პაიქრობა. Ეხა ბულემია. Mada მომატებული ღებინება, აკვიატებული ჭამა და დეფეკაცია. Ანორექსიისგან ბულემია განსხვავდება იმით, რომ პაციენტი ინარჩუნებს ნორმალურ წონას და არ აქვს სურვილი უკიდურესი გახდომის. Მაგრამ ზოგი ავტორი თვლის, რომ ეს ერთ-ერთი და იგივე დარღვევის ორი პოლუსია. Ეს არის დიზორექსია. Ჭარბი წონის შიში თან არსებობს ჭამის ძლიერ სურვილთან. ხშირად ბულემიას ეძახიან ანორექსიის დას. Გარეგნულად ძლიერი მიზანდასახული ამპარტავანი ადამიანის შთაბეჭდილებას ტოვებენ, რაც განსხვავდება თვით მათი თვითშეფასებისგან. Შინაგანად დამახასიათებელია შინაგანი სისარელის განცდა, დეპრესიული განწყობა, ბულემიას მიყვართ სირცხვილის, დანაშაულის და არაეფექტურობის განცდისკენ. Საკუთარი თავის შესახებ წარმოდგენა განსხვავდება იდეალური მესგან და ამის დამალვა ხდება. Ფლეშის გამოკვლევებით ასეთი ტიპის ოჯახებში ხშირი აფექტური ფსიქოზები, მამები ხშირად სვავენ, დედებს კი წონის პრობლემა აქვს და ხშირად ლაპარაკობენ კვებაზე. Ურთიერთობები ოჯახში ხასიათებ მაღალი კონფლიქტურობით და იმპულსურობით, ერთმანეთთან სუსტი კავშირით, ცხოვრებისეული სტრესის მაღალი დონით, პრობლემების გადაწყვეტის არაეფექტური ფორმებით და სოციალური წარმატების მაღალი მოლოდინით. Ხშირად ასეთ შემთხვევაში ბულემიკები ძალიან ადრე იღებენ პასუხისმგებლობას თავის თავზე და მშობლების ფუნქციებს ითავსებენ. Საკუთარი შიშები, რომ ვერ გაუმკლავდებიან თავის პრობლემებს, მათი მშობლების კონტროლის ქვეშ ისევ მოექცევიან, ასეთი შიშები და აგრეთვე საკუთარი პიროვნების სუსტი და დამოკიდებული ასპექტები, ეს შეკავებულია და ვლინდება ჭარბი კვების შეტევებში. Კუჭნაწლავის დაავადებები, პატრიარქალური პრინციპების რღვევა, ოჯახიდან და ეკლესიიდან მოცილება გამოიწვია ის, რომ ადამიანი საშიშროებას აღიქვას როგორც პირად პასუხისმგებლობას. ყველა ასეთ პასუხისმგებლობას ვერ იტანს და დაცვით მექანიზმებს უბრუნდება. Ამ დროს კუჭნაწლავის დაავადებებისას დამახასიათებელი ემოციებია თვით დაურწმუნებლობა და დაუცველობა. Ამ განცდების და საჭიროა მისტრაფის თვით დარწმუნებისა და დაცულობისკენ და ამ განცდების მისაღწევად პაციენტი ირჩევს რეგრესიულ გზას, რაც დამახასიათებელია ჩვილი ბავშვის ქცევისთვის. Თვით დარწმუნების გრძნობა საჩენს ის, რომ კვება არის საკუთრების გარდეული ადრეული ფორმა, რომელიც არსებობის გარანტიას გაძლევს, ხოლო საჭვლის მონელება არის ადრინდელი ფორმა ამ საკუთრების მართვის. ეს ძირითადი ტენდენციები პიროვნების განვითარების პროცესში, პიროვნების მომწიფების და სინდისის ჩამოყალიბების პროცესში ირძენს რთულ კომპლექსურ ფორმას. მონანიება შეიძლება გამოიხოთ საჭმელზე უარის თქმით, სიჯიუტე ღებინების გზით, შეიძლება გამოვლინდეს მადა დაცულობისკენ სწრაფვა, საკუთრებისკენ და დაცულობისკენ სწრაფვა შეიძლება მიემატოს სიხარბე და ძალაუფლება. Ამიტომ კუჭნაწლავის მოქმედების სფეროში შეიძლება გათამაშდეს გაცემის, შეკავების პრობლემატიკა, აგრეთვე აკვიატებული მორჩილების, სიჯიუტის გამოვლინებები. შიში საკუთარ ძალებში დაუწმუნებლობა, შინაგანი დაუკმაყოფილებელი მოთხოვნილებები განიდევნება კუჭნაწლავის დაავადებით. Ანუ ამის მაგივრად ეს დაავადება ჩდება. Ამ მხოლოდ სხეული სიმპტომები ჩანს. Თუ სიმპტომები წამლებით ან ქირურგიულად გადაწყდა, ხშირად ჩდება ფსიქიკური სიმპტომები. შტერლინის ცხოვრების ანალიზის საფუძველზე აკავშირებს კუჭნაწლავის სიმპტომებს ემოციებთან. პირის ღრუს ლორწოვანი გარსების პრობლემები, გადაყლაპის პრობლემები ვლინდება გადაუყლაპავ ჩვალებში ემოციებთან. Როდესაც ადამიანი უარყოფილია ან საძლველია, ვლინდება მადის დაკარგვაში, ეს ღებინებაში, გახდომასა და გულძმარვაში. Რაღაცის მონელების სურვილი გამოიხატება წყულში და
cronicului unaroba raime ცხოვრებისეული გადაამუშავო იწევს კოლექს. Ხუჭის ფლორის დაავადებებისთვის დამახასიათებელია ჰიპერსექსი, სეკრეცია, აგრესიულობა და გაბოროტება აჩქარებს კუჭის კუჭში გასვლას. Შიში პირიქით ანელებს საჭვის გადასვლას კუჭიდან. Შიში და შიშის და გაქცევის არარეალიზებული სურვილით, დეპრესიული აზრები და სასოწარკვეთილების გრძნობით კუჭის წვენის სეკრეცია მცირდება. Აგრესიული გარემო, ქრონიკული შიში და კონფლიქტები პირიქით ზრდის კუჭის წვენის გამოყოფას, ამიტომ იწვევს ლორწოვანი გარსის ცვლილებას და გასტრიტს. Ამგვარად შეცვლილი ლორწოვანი ხდება გადაჭარბებულად მოწყლადი, ამიტომ უმნიშვნელო ტრავმას კი იწვევს ეროზიას და ხდება წყლის ჩამოყალიბება. Ალექსანდრეს მიხედვით არ არსებობს კუჭის წყლისთვის დამახასიათებელი პიროვნული ტიპი. Ის უფრო ხას უსვამს კონფლიქტურ სიტუაციას, როდესაც ორალური სფეროდან წამოსული მოთხოვნილებები დაკმაყოფილება ხდება. Როცა დაჯილდოებისა და დამოკიდებულების სურვილი ფრუსტრირებულია, ეს ფრუსტრაცია ტრანსფორმირდება რეგრესიულად და წარმოჩირდება როგორც საკუთარი თავის გამოკვების მუდმივი სურვილი. Სულ უნდა ჭამო, სულ უნდა გაიმდიდრო თავი. Ეს თავის მხრივ იწვევს კუჭის სტიმულირებას იმ დროს, როცა საჭმლის მონელება არ ხდება. Ანუ ეხლა შეკრულობაც ეს პედანტიზმთან, მოუთმენლობასთან არის დაკავშირებული. ენდოკრინულ დაავადებებს შაქრიანი დიაბეტის დროს, რომ დიაბეტიკებს უჭირთ ინფანტილური დამოკიდებულების შესწრა ზრდასრულ დამოუკიდებელ განწყობაზე, ალერგია, ეს გინეკოლოგიური დაავადებები, დისმენორეა, ძირითადად ინფანტილური, ესეც რეგრესია, მაგალითად ჰიპოთალამუსი რეაგირებს ისე, როგორც შორეული წინაპრების ჰიპოთალამუსი რეაგირებდა შიმშილზე. ქალის რეპროდუქტიული სისტემის ნორმალური ფუნქციონებისთვის დიდი მნიშვნელობა აქვს დია და დედა ქალიშვილის ურთიერთობას. ის განაპირობებს ქალის იდენტობას, მისი ქცევის სცენარებს მამაკაცებთან მიმართებაში. ამას სწავლობენ კითხვარით სეჩენოვის სახელობის მოსკოვის სამედიცინო უნივერსიტეტის კლინიკურ ბაზაზე ჩატარებული კვლევის მონაცემით ახალგაზრდა ქალებს, რომელთა დედაზე მაღალი მიჯაჭვულობის ხარისხი ჰქონდათ, მენსტრუაციის დარღვევები ჰქონდათ. ასეთ ქალებს დედასთან ამგვარი სიახლოვე არ აძლევს საშუალებას ფსიქოფიზიკურ ორგანიზმის ჩამოყალიბებას, უშლის ხელს და ზრდასრული ქალური იდენტობა არ ვითარდება. და სტრესის დროს ისინი ინფანტილურ რეგრესს განიცდიან. ფუნქციური უნაყოფობა, როდესაც ქალს არ უნდა, ასე ვთქვა, დედის კომპლექსი აქვს და არ უნდა დედის ფუნქციის მიღება, ის ამ დროს ეს ზეგავლენას ახდენს დაორსულებაზე. და საყრდენ მამოძრავებელი სისტემაც აგრეთვე მოქმედებს, იმ აღარ შევჩერდები, რახან დრო აღარ გვაქვს, ვიტყვი მოკლედ, რომ აქ რო ითქვა აგრესიის ძლიერი დათრგუნვა ბოლო სტადიაში, ეს იწვევს ამ სახსრების გარკვეულ პოლიართრიტს, თლიან ესენის აგრესიის გაუაზრებლობა, აგრესიის გამოუვლინებლობა და დაბოლოკვა, და აგრეთვე გარკვეული საყრდენ მამოძრავებელ სისტემაში ცვლილებები იწვის იმით, რომ ადამიანს ქრონიკულად აქვს სოციალური სტატუსის გამო თავის გარკვეული მდგომარეობა, გულმკერდის მოძრაობა ისეთია, რომელიც გამოხატავს თავის ფსიქოსოციალურ სტატუსს. და აი ეს არის მოკლედ, რაც მოგახსენეთ ფსიქოსომატური დაავადების შესახებ. და აი ალექსანდრე თვლის, რომ ქრონიკული პოლიართრიტის მიზეზი არის ლატენტური ბუნტი, რომელიც რისხვის გზნობით არის შეფერადებული. პაციენტები ცდილობენ პირველ სტადიაზე აკონტროლონ აგრესია, თვით შეკავებით და გამოხატონ ისინი, არ გამოხატონ მისაღები ფორმით. ბრაზის გზნობას ხშირად მიყვართ ისინი აი ამ დათრგუნვამდე. მხოლოდ მეორე ეტაპზე ეს აგრესიულობა სუბლიმირდება სხვების დახმარების სურვილით და ბლოკირება ხდება ამის. აი მოკლედ მოგახსენეთ
am șevețat de droșii ce au te ulucau, magram denat tidia es tema rob, titeul davaze baze, se mocret verșeu cerdi, magram, mem goni zogade țarmut gene, șegecnat, turogoricueves, scorebi stili, urtier tobebi, scheulis, davadeves. Mă lupt cu ratele